სივილიზებულ სამყაროში არჩევნები ძალიან მარტივი პროცესია და სულ რამდენიმე ელემენტისგან შედგება. პოლიტიკური პარტიები თავისი ინტელექტუალური შესაძლებლობებიდან და პოლიტიკური მრწამსიდან გამომდინარე საარჩევნო პროგრამებს წერენ და ამორჩევას წარუდგენენ. ჟურნალისტები ცდილობენ ამ პროგრამებში რაიმე რაციონალური მარცვალი იპოვნონ და მაყურებელს გააგებინონ, რას უპირებს კონკრეტული პოლიტიკოსი გამარჯვების შემთხვევაში. ოპონენტი პოლიტიკური ძალები ცდილობენ საკუთარი პროგრამის უპირატესობა წარმოაჩინონ. საბოლოო ჯამში კი ქვეყნის მოსახლეობის ნაწილი, რომელიც სამოქალაქო თვითშეგნებით გამოირჩევა, ერთ მშვენიერ, როგორც წესი, კვირა დღეს საარჩევნო უბნებში მიდის, ფარდაჩამოფარებულ სპეციალურ კაბინეში შედის და ბიულეტენზე მისთვის ყველაზე სასურველი ან დამაჯერებელი პოლიტიკური პარტიის გასწვრივ განლაგებულ ნომერს აღნიშნავს. ამის შემდეგ ყველა კმაყოფილი ბრუნდება სახლში, ტელევიზიიდან რაიმე სხვა საინფორმაციო საშუალებით არკვევს, ვინ გაიმარჯვა არჩევნებში და ცხოვრებას მშვიდად განაგრძობს. 4-ან 5 წლის შემდეგ ყველაფერი მეორდება. ქართველები, როგორც ცნობილია, განსაკუთრებული ხალხი ვართ. ამიტომ ჩვენ ქვეყანაში არჩევნებიც განსაკუთრებული წესებით ტარდება. თუ კი საერთოდ ტარდება. განსხვავება პირველივე ეტაპიდან იწყება. პოლიტიკური პარტიების საარჩევნო პროგრამები საქართველოში ისეთივე იშვიათია, როგორც მაგალითად აქლემი. არის სადღაც ზოოპარკში 2 თუ 3 წალი, მაგრამ აქ აქლემობას მხოლოდ ვოლიერის ღობეზე წარწერით თუ მიხვდები. ესეც საუკეთესო შემთხვევაში. ხანდახან ისეც ხდება, რომ ერთი პოლიტიკური ძალა მთავარი ოპონენტის მომზადებულ პროგრამას სიტყვასიტყვით იწერს და ტექსტში არსებულ ყველა რიცხვს ძალიან მარტივად 4-ზე ამრავლებს. ადვილი გასამრავლებელია, ჯერ 2-ზე, მერე კიდევ 2-ზე. მესამე კლასის პროგრამაა. არ ჟურნალისტების თვალსაზრისით და უკეთესი მდგომარეობა. იმის ნაცვლად პოლიტიკოსებს ზდიონ და მათი დაპირებები შეამოწმო საქართველოში პრესის წარმომადგენლები, რატომღაც ერთმანეთის ერუდიციის გარკვევას ცდილობენ, ისევ მესამე კლასის პროგრამის ფარგლებში. მიპასუხე, რა არის დედუქციური მეთოდი? იცი რა არის დედუქციური მეთოდი? მიპასუხე. შეხარ გაუნათლებელი ჟურნალისტე. შენ თუ ამ კითხვაზე მიპასუხე, მე თქვენის აგენტოს წინაშე პირობას დავრობ, ყველა კითხვას გავცემ პასუხს. აი, მაშინ მეტო, მითხარი ჯეკ ლონდონი ვინ იყო და დავამთავრებ ლაპარაკს. ჯეკ ლონდონი გაუნათლებელი რო ხარ იმის? და მე ვარ ივანიშვილთა რომ მუშაობენ გაუნათლებელი ჟურნალისტები. შეა, თქვენ მუშაობთ ბიზნესს დაკვეთით. ამიტომაც გვაქვს ის, რაც გვაქვს. ქართული პოლიტიკური პროცესი, რომელიც ზუსტად ისევე განსხვავდება ევროპულისგან, როგორც ბერიკაობა ვენეციის კარნავალისგან. თავისთავად ბერიკაობა ცუდი არ არის, თუმცა ყოველდღიურ რეჟიმში დღესასწაული კი არა, უფრო საგიჟეთია. მომისმინე ახლა ერთი წუთი მაგაზე გიმასუხეთ აუცილებლად. ჩამოწიეთ ხელი. ხელი ჩამოწიეთ და რაღაც. რა შემოგხდები? რა იმასები? როდესაც უარა უნდა მიწეოდა დაბრობა, ყოველთვის გარეთ გამოდიოდი. შენ რას მიკეთებ? მე მილიონის საქმემა გაკეთებული, შენ კირადაც რას მიკეთებ? მე რას გიკეთე და მე მონა ვარ, მონაი და ყველა იღებ. მე არა ვარ მონა. მონა ვარ. არასოდეს არ ყოფილი. ყველი ყველა მთავრობის მონა. ქართველი რო ხარ? არა ცხენია მამაკაცი რო ამბობ რომ მონა ხარ. დიდი შანსია, რომ ყველა ეს ადამიანი ხელისუფლების კონკრეტულ დავალებას ასრულებდეს. თუმცა ეს ანალიზია, ამ ქმედებებს კი უფრო მეტად დიაგნოზი სჭირდება. რაც შეეხება არჩევნებს, როგორც უკვე ვთქვი, სინამდვილეში ყველაფერი ძალიან მარტივია. მით უმეტეს, თუ კი ყველაფერი ცივილიზებულად, წესების დაცვით მიმდინარეობს. როგორც იმპატივცეული მათ განა, მასას ადამი წაგებული ვარდება. არ თვალმე წარარი. მე ეხარ ვითამაშა. აბა როგორ, ოლიმპიური სისტემაა და. როგორ, სულ აღარ მოვალ მე აქ. მე რას ნერჩით, რას მემართლებით, ჩემ მოგონილი სისტემა ხომ არ არის. ბერძნება მოიგონეს. ვიცი, იგებული სისტემა. წააგებ, წააგებ. მოშარდი, დაისვენე სახლში. იდებული ხალხი იყო ბერძნები, ცივილიზაციას მათ შემოგვიტანეს.